რა. არაფერი სახეა ძმაო, რა უნდა ბიჭო, ბუასილის სანთლების თუ მალამოს რეკლამა არის ხო? რა შუაშია ეს? ხო მეც მაგას ვამბობ, მე რა შუაში ვარ? მე ვიცი შენ რა რა შუაში ვარ? მე ვიცი შენ რა შუაში ხარ. ვაფშე თქვენ ყველა რა შუაში ხარ. ქვი აბა? პროჭზე გადაიღებთ რეკლამას, შეაგროვებთ ფულს და პროჭას გადასცემთ და აღმოჩნდებით პროჭში და აი ეგ არის თქვენი. მენ აი 2 წლის ბავშვი ჩემი დედა დავატირე რა. აი. აუ ზუსტად ვიცი რაშია ეს მენა. ხო აი მე რა შუაში ვარ? არა, არა, ეს სერიოზულად ძმა. აი ეს უნდა გადაიღო. ვინა? აი ეგ მაგ რეკლამაში. ან ეგ რა მე რა რეკლამაში უნდა გადამიყო შეღვარ ეს ჩემა ისეთი დამხეცებულია ბიჭო, პროფია უკვე რა. აი რომ გამოგანდება ამ ზამთერს რო ააგდებს და ესე პროჭს რო შეუშვერს მარადონასავე და აი ტრაკში ეგრევე იკეთებს. აუ ეხა აი იმენა გადაიღე და всё კლიპში ხარ. ტრაკი დააყენეთ ბიჭო სულ ყველა. ამერიკაში ხარ სულ ყველა. აი შენ იმენა შენ მყავხარ.